საზოგადო ვიჯანდაცვის კუთხით ჩვენთვის თავად გამოწევად რჩება ჯერ კიდევ სიმსივნური დაავადება. ჩვენი მოლოდინი Cancer Challenge ინიციატივის ერთ-ერთი გახლავთ ის, რომ ეს შესაძლებლობები შეიქმნას ქვეყანაში, შეიქმნას თბილისში, რომელიც იქნება ჰაბი, იქნება ტექნიკური ჰაბი საუკეთესო პრაქტიკის მთელი ქვეყნისთვის. Rad ჩვენ საშუალებას მოგცემს უკურალოდ ყველაზე რთულ პაციენტებს ქვეყანაში. City Cancer Challenge-ის მიდგომა საკმაოდ უნიკალური არის თბილისისთვის, ვინაიდან ის ფრაგმენტული მიდგომები, რომელიც იყო პაციენტთა მკურნალობის თემაში, მოხდა მისი გაერთიანება, კოორდინირება და ერთი მაგიდის ქვეშ დასხდნენ, როგორც პაციენტები, აგრეთვე მიმწოდებლები და პოლიტიკის გამტარებელი ორგანიზაციები. პირველ ეტაპზე ამ პროგრამამ თბილისში შეაფასა ის შესაძლებლობები, რაც ჩვენს დედაქალაქს აქვს ამ თვალსაზრისით. რა არის ის მთავარი გამოწვევები, რაც გვაქვს ჩვენს დედაქალაქში კიბოს კონტროლთან მიმართებაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი მასალაა დეტალური სამოქმედო გეგმის შესამუშავებლად. საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე, კლინიკური ონკოლოგია იმართება მულტიდისციპლინარულ გუნდის მიერ. საქართველოში არსებობს სხვადასხვა კლინიკებში ეს მულტიდისციპლინარული გუნდი, მაგრამ მას ჭირდება განვითარება. საჭიროებების შეფასების პროცესში მონაწილეობა მიიღო 27-მა დაწესებულებამ. 174 სპეციალისტი იყო ჩართული ამ პროცესში, 100 მეტი პაციენტი და რა თქმა უნდა პაციენტთა ჯგუფები. მნიშვნელოვანია ისიც, რომ 2020 წლის სამოქმედო გეგმის, როგორც შემუშავების, ასევე იმპლემენტაციის პროცესში ჩართული იქნება ყველა ის დაინტერესებული პირი, რომელიც მუშაობს კიბოს მზრუნველობისა და დიაგნოსტიკის სფეროში. ერთმანეთისათვის საკუთარი გამოცდილების გაზიარება და ერთმანეთის განსწავლა საკმაოდ მნიშვნელოვანია აღმოჩნდა პაციენტთა ნდობის მასში იმკურნალობაში დროულად ჩართვისა და ეფექტური შედეგიანი დასრულებული მკურნალობისათვის. ყველა რგოლის ერთობლივი თანამშრომლობა და ჩართულობა ამ პროექტის განხორციელებაში, ეს იქნება ამ პროექტის წარმატების საწინდარი.